აუ, ჯე, ამ ნამცხრებს რატო არ მაჭმევ მე? ვაიმე, სტუმრებისთვის აა მეთქი ეს, მე რამდენად გავიმეორო, ვერ გავიგე. დარჩება საღამოს და შეჭამთ მერე. ხო, რა პრობლემაა? შვილები ნასუფრალზე შევესიოთ. დაალაიქე ვიდეო თუ გიყვარს დედა, გამოიწერე არხი თუ გიყვარს მამა, გააზიარე თუ გიყვარს ღმერთი, თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. საჭმელიც არ მაჭამე დილიდან გამოფიტული ვარ. დედა, როგორ ჩაუკიძკიძებიათ. საღამომდე არ გამოხვალთ ოთახებიდან იცოდე. მოდით გოგოებო, მოდით. დასხედით რა, მანდ გადავიტან თეფშებზე და ჩავსხდეთ ეხლავე. ინგა, ეს ბაყაყის სალათი მოგიტანე. ვაიმე, რა ბაყაყის სალათი? აა, ყაბაყის. კაილია, დაგისინჯავ ამას საღამოს. დე, წყალი სად არის? რა გაფრთხილე მე შინ არ შემოხვიდე მეთქი. წყალი სად გვაქვს? დალია მიდი ონკანთან. ვაიმე, ძალიან გემრიელი ეკლერია. მადარტია ხო ესა? ძალიან კაია. კი, ესეც ძალიან გემრიელია. ძუ. მაგას შუქვიალია დედა და არ მაჭმევს. ვაიმე გოგოებო, ეს ისეთი ორნახატი არაყია, რომ თავიდან დაიბადებით რა. ხო და მოდი ამ ჭიქით გაგვიმარჯვებს ამ კორპუსის გოგოებს რა. დე, ჭიქა სად გვაქვს? ნებისმიერი. აიმე, ოღონდ სამზარეულოში შემოვლიდეს რა. არ იცი სად არის ჭიქები, რისთვის გინდა? წყალი უნდა წავიღო. დედა, წყალი ხო წაიღე წეღან კაცო? ეგ ანასტასიასთვის იყო, გული აქვს წასული და ხალიჩაზე წევს იქით..